Პირველ რიგში მე მინდა ჩვენს გმირ ვეტერანებს ყველას მივულოცოთ დღევანდელი დღე. Დღეს არის 9 მაისს ფაშიზმზე გამარჯვების 77 წლისთავი. Მე მინდა ჩემი დიდი პატივისცემა დაუდასტურო ჩვენს გმირ ვეტერანებს, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს მეორე მსოფლიო ომში. მოგესალმებით, ქართველებს გვაქვს ძალიან დიდი წვლილი დამსახურება ამ ომში გამარჯვების და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მე მინდა ქედი მოვიხარო ჩვენი გმირების წინაშე, რომელმაც თავი გაწირეს ჩვენი მსოფლიოს უკეთესი მომავლისთვის და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ჩვენი ქართველების ძალიან დიდი დამსახურება ამ ომის გამარჯვებაში. Მინდა მოგილოცოთ 9 მაისი და ყველას გისურვოთ გამარჯვება და მშვიდობა.